ესე იგი დღეს როგორც იცით ვისვენებ და გარეთ მთელი დღე ხო პაპანაკება იყო, გარეთ ვერ გახვიდოდი. დაიწვებოდი. და რომ მოსაღამო და აი ეს ყველაფერი ხდება, ეს ამბავია. მე არ ჩავალ და მე ხედა. ძალიან. ეს ქალბატონი ცაგიზიის და ელოდება. ლას ელოდები დედო. ლოლიდი. ტუტუ. აბა თუ წვიმა გარჩერდება და მე სასილიორდები არ ქონი. საქანელების დაცველდება და სასრიალოს. მე საქანელები და სასრიალოზე არ ჩავალ. ოსტაკიბებზე. თოლი მოვა? რაღა დროს თოლია დედა. მან თქვა შენ თქვი რა თოლს? როგორ უყურეს ლიზა წვიმას? ვერაფერი ხედავა. რას უყურელი ხარ? ვინაც ყო? აღმოჩნდნენ გარეთ და რა? მანიშა ხარები ანძიო და რა მნიშვნელობა ვერ ხედავ და ამ შუადღის უნდა ბავშვები მე სამაგათი გაიგო აქ ისეთ ამბავში აღმოჩნდით, რომ ეხლა ხმაც გესმით, წეღან ისეთ ლიზა გაუშხელე. ისეთ რთულ სიტუაციაში აღმოჩნდით, რომ წამიერად შეგვეშინდა, იმიტომ რომ ისეთ ძლიერად დასხო წვიმამ, რომ სოსომ წინ ხილვადობა დაკარგა. ვეღარ ხედავდით ჩვენ წინ მანქანას. მეოთხე წელია აქ ვარ, ამ სიძლიერის წვიმა არ მინახია, რომ წინ ხილვადობა შეეზღუდა, აი მართლა, აი ეს გაუგნებული იყურებოდა ფანჯრებში. უბრალოდ გამოვედით, რომ აი მაღაზიაში გავიაროთ და მე ან პიცერიაში სადმე, იმიტომ რომ სოსოს ეხა ნუ დარჩა სახლში და ესეც დროს ყოველთვის ერთად ვატარებ და ანუ რა მაღაზია და რა ის გეხვეწები ლამის დავილეწეთ ჩვენ და კიდე ძალიან ბევრი მანქანა. ხეებს ტოტები მოატეხა და ის არ ვიცი. ანუ საშინელი მართლა შეგვეშინდა, მაგრამ ნუ არ შევიმჩნიეთ უფროსთან.
ეს იყო კოშმარი, რაც გამოვიარეთ და იმედი სახში მშვიდობით მივალ. გაქანებულ მოძრაობაში რომ ხილვადობას და როგორ შემეშინა ისე გამცრა ტანში, იმიტომ რომ რო ვერ ხედავ აკრეფილი გაქვს სიჩქარე და უცებ მომენტალურად დაბინდდა წინ წვიმის გამო და ანუ მეთქი всё რა, აი ყველაფერი წარმოვიდგინე იმ მომენტში. არა და ამინდი ისე შეიცვალა რომ ანუ მომენტალურად დაიწყო, ანუ ნიუ-იორკს ზოგადად ახასიათებს წვიმების მოულოდნელად დაწყება, მაგრამ ამ დოზით თუ იწვიმებ და ნაღდათ აი რავი რა. არ ვიცი, რა გითხრათ, რით გაგახაროთ, არ ვიცი. თუ გადაიღო შევალთ მაღაზიაში, იმიტომ რომ სუცარიელები ვართ, მათში ვარში არაფერი აღარ მაქვს, ანუ საჭმელი რო გავაკეთო დღეს, ხვალ არაფერი არ მაქვს და თუ გადაიღო, შევალ თუ გაგრძელდა გიჟივით. არ ვიცი. ეს რა იყო? სიცილი რამის ტირილში გადამივიდა. მართლა. წვიმა ზოგადად მიყვარს, ძალიან მიყვარს წვიმიანი ამინდი. ეს ხმები, ეს ისამა, ეს იყო უკვე სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობა. და ავტობანზე მაგისტრალზე ვინც იყო, აი საშინელება იქნებოდა. დაუბრუნდით სახლში ბავშვებო მშვიდობით, ღმერთს მადლობა. ეხლა ვახშამი უნდა გავაკეთო, ძალიან მეზარება, მაგრამ სხვა გზა არ არის. ამიტომ ესეთი მარტივი რა. კარტოფილი აი ესე დავჭერი. ამას მოვაყრით ეხლა მარილს. საწავიღე. აქვე მარილი ცოტა. ესე ოდნავ ორეგანო. ოდნავ და ოდნავ ზეთი კარტოფილზე, იმიტომ რომ ღუმელში უნდა იმას საუქნა. და ამას ესე ავუღებთ. და ჩავდებთ ღუმელში ამ კარტოფილთან ერთად. აქ ჩავდე ეს ორი. ერთში ეს და მეორეში კუჭები. ქათმის ძალიან გვიყვარს მეც და სოსოსაც. და მეორეში ეს. გავრეცხავ ამას და ჩავუმატებ და ჩავთავ. სანამ ის გამზადდება, მე ჭურჭელს დავრეცხავ, იატაკს მოვწმინდა. საქმეებს რა. ნუ თქვენთან ერთად არა. ყველა ვლოგში ეხა ჭურჭელს ვერ დავრეცხავ. ეს კარგად ბარაქიანად გავრეცხოთ ეს კუჭები. ვის გიყვარს კიდევ ქათმის კუჭები? დამიწერეთ კომენტარებში. ჩვენ ძალიან, სოფისაც ძალიან უყვარს. ეხა პარკინგს ეძებს, ჩვენ სადაც ვაყენებთ იქ მანქანას ყავს შემოყენებული და სოსო სხვა პარკინგს ეძებს და რა ვიცი როგორ მიაგნებს რას იზავს, კაიფანია უკვე არ მოსულა ჯერ. ამას სათითაოდ გავრეცხავ და თორე ესე ერთიანად არ გაიგეცხება კარგად. რა მშვიდობით მოვედით. როგორც ხელა სახლში ჩახუთულობა ის
საძინებლიდან აქამდე ის საერთოდ არ ყოფნის კონდიციონერი, აი რომ შემოდიხარ სახლში უცებ თითქოს ის არის, რა ქვია, სიგრილე, მაგრამ რო ჩერდები უკვე მე ისე ვიხუთები. თანხუარედება ხმაზე. ესეთაბლა იყოს. ისე ვიხუთები მე. ამას ხახუსაც შემასვიდა, ამას ცოტა პილპილს ვუწავ, მარილს, ზეთს და შალე ლიზა. ლიზა. ბავშვები იქნებ მივაძინოთ და მე დასასრულ ცოტა ხანი რაღაცას ვუყუროთ და დავსხდეთ და ბავშვების გარეშე. ცოტა ხანი მაინც. ცოტა ხანი, მე ესეთი წიმა ხვალ რო იყოს სკოლის დროს, რა მეშველება. მანქანით ძლივს ვიარეთ და ფეხით მე დავსვოლდე ჯანდაბას და აი ესეთ წვიმაში თუ ლიზა დამისვოლდა, მე ყოველდღე კარგად მე სიცხეები და ის გარანტირებულია. ზეგლილეს აქვს მხიარული რაღაც სტარტებივით არის რა სკოლის ეზოში და გადავიღებ. იმედია, რავი, პრობლემა არ იქნება. დღეს არის 20, ეს თქვენთვის დაიდება 22-ში. ამის შემდეგ ვლოგში არა, ამის ორი ვლოგით მერე. ამის მერე კიდე ერთი დაიდება. და მერე კიდე ერთი და ეგ იქნება ისა. ეგ სტარტების ის. დილა უთენია არის, თან 9-10 წუთზე იწყება და ეხა რამდენი წუთი გასტავს არ ვიცი, მაგრამ ეგრე დაგვიბარეს 9-10 წუთზე. მოკლედ ეხლა აი ამას ჩავყრი აქ და შიგვედ მოვაყრი პილპილს. ჯერ ცოტა ცხიმს. ეს რო იყოს თევზი ან ღორის ხორცი ცხიმი რა თქმა, მაგრამ კუჭს რა ცხიმი აქვს. ცოტა პილპილი და ხახვის ბოლოს უკვე თითქმის რომ შეიწვება ხახვი მერე. დამარინადდეს და სუდარი მარილი. ჩავთოთ ახლა. როგორ გამოიყურება განახებთ. ეს შეიწვა ახლა კუჭები და დავამატე ბოლოს ეს ხახვი და დარჩენილია 4 წუთი და ეს დარჩენილი 4 წუთი ჩარბილდება ეს ხახვი კუჭებში. საჭმელი გაკეთდა, მაგრამ ეხლა ჩვენ უნდა გავაკეთოთ პლუს ხვალისთვის გასატანებელი ლანჩი სოსოსთვისაც და ლილესთვისაც. სოსოს ვატანთ ხვალ ყვევს, მუხაშოს,
კეკთან ერთად და ყველთან ერთად. ლილესთვის ჯერ არ მომიფიქრებია სიმართლე გითხრათ. პროცესში ვარ ფიქრით. და შენ რა გინდა ხვალე ლანჩზე? სანდვიჩი თუ გინდა ხვალე. ან ტოსტი, ან მაკარონი. ტოსტი და მაკარონი ერთად არა. მაკარონი? ყველი? კაი. აუსანთებელა. სულ რატომ კარგავ ამსანთებელას? ხوار და გინახია. შენ გე. იქ ჩამოკიდე ხოლმე რა გეხოცე. ლილე, ცოტა დაუჩქარი მომს. ჭამე და დაწექი გვიანია უკვე. ადრე უნდა ადაგე. და ვერცხი დავუდგეთ. ანუ მაკარონი გინდა შენ. ვერმიშელი თუ ისე მაკარონი? ნახე როგორი გვაქვს კიდე. დაგას ვიყიდე. ეს ბაფთებია. არ გინდა ბაფთა? ვერმიშელი გვაქვს ანტა კიდე. მგონი ვერმიშელი აღარა გვაქვს და. არ გვაქვს და. მოიცა ნახო კარგად. არა, ამიტომ აი ესეთ მაკარონს მოვხარშავთ. ბანტიკებს. ოღონდ ბარემ დიდქვაფში მოვხარშავ, რომ ხვალისთვისაც სადილიც გვექნება. მაკარონი და ყვავი და სალათი ბარემ. ლანჩზეც გავატან და სახლშიც ეგ იქნება, რომ ეხლა 500 საჭმელს ვერ გავაკეთებ. ესეთი საღამო მაქვს მე. არ ვიცი გითხარით თუ არა ლიზა დავაძინე. 6 საათის მერე ეღვიძა და ამაზე დაიძინა რა ქვია. 10-ისკენ დაიძინა. ესე წყალი დავადგათ მაკარონისთვისაც.
ერთად მოვიტანე მეორე მრგვალი კონტეინერიდან ამაში. ყველი კიტრი და 4 ცალი კვერცხება. მარილი მანქანაში აქვს. წეგან ვიღებდი. ამათ ჩალაგება დაჭერს პროცესს, მაგრამ თუნდაც კამერა მქონია გათიშული. ძალიან ხშირად მომართება ხალხო ეგრე რომ მგონია ჩართულია და ამ დროს გათიშული. ღამის 12 საათი ხდება ახლა, უნდა დაგემშვიდობოთ. სიამოვნებით გავაგრძელებდი კიდევ რაღაც მასალის დამატებას ვლოგზე, მაგრამ ძალიან გვიანია და 12-მდე დამონტაჟება უნდა მოვასწრო და სასწრაფოდ უნდა დავიძინო. სასწრაფოდ, რომ სანამ ლიზა ღამით გაიღვიძებს, ცოტა ხანი მაინც მოვასწრო დაძინება. ასე რომ დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარისღილაკი და იაქტიურეთ კომენტარებში. გადმოდით ინსტაგრამზე, რომლის ლინკიც აღწერაში არის დამატებული და გამოიყენეთ სენგსღილაკი თუ ვინმეს გიჩანთ სურვილების ამებრ, რა თქმა უნდა. დროებით შემდეგი შეხვედრამდე. კოცნით.